ვისთან ერთად თავი? ბებიასთან და ბაბუასთან ერთად. ესა შენ ნომერი? წარმატებები. ბატონო. მე ვარ ნიკა გოგიჩაიშვილი, 12 წლის, თბილისიდან. მე მოვედი ბებიასთან და ბაბუასთან ერთად. დაცულობა როსენი და ანატოლია საწყოფანაც ახლა დაძაბულობისა შენ. ყველაზე დიდი გულშემატკივრები არიან თემთვის ბებია და ბაბუა. კონდა შენი კაცურად. მოცემობ რომ კარგი მომღერალი ვიყო და დიდ სცენაზე ვიდგე. ინსპექტორი ხო გაქ? აგერ აწერე. კი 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 კი, აი ეგრე უთხარი პირდაპირ, არ შეეჭობდე. აბა ვინ არის დაგვარიო? გამარჯობა. გამარჯობა. აბა გაგვეცანით. ნიკა გოგიჩაიშვილი, 12 წლის, თბილისიდან. მაკაური ხო? ისთან ერთად ხართ ნიკა? ბებიასთან და ბაბუასთან ერთად. ბებია და ბაბუა. რატომ გადაწყვიტე X ფაქტორში მოსვლა? ჩემი შესაძლებლობები რო გავიგო. და გონია რომ გაქვს X ფაქტორი? მე ვთქვი რომ აქვს. ძალიან კარგი. აი, მომწონს 12 წლის ასაკში ესეთი თავდაჯერებული რომ ხარ. რა უნდა გვიმღერო? Summer Always Rainbow. მიყვარს ეს სიმღერა. დავიწყოთ. მაგალია? ხო, შენ სიმაღლე. ალექს რო აკეთებს ყოლებს თვალის ფრიდოლებს და სისათლებას და დიდი მადლობა მთელი სიმღერის განმავლობაში თითქმის მე ვიყურებდი და მე მომიწვენით ფაქტობრივად ეს არაჩვეულებრივი ნამღერ მე მივითვისე. იმიტომ რომ თუ მე ვიყურებ და მივითვისე ამიტომ. აი შენი იყოს. მოდი, ახლოს მოდი, მოდი. მოდი ახლოს. მოდი რა უნდა გაკაცო. ეს ჩემი ჭკვიანი. ძალიან მაგარი ბიჭი. მადლობა. ძალიან მოგეთო. მადლობა დიდი.
ვის კი მინდა ჩახუტება? შენგან არა ბავშვისგან. კაი, წადი დაბრუნდი. რა თქმა უნდა, აღფრთოვანებული ვარ, რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივი ხარ და რა თქმა უნდა, სერიოზული არტისტი ხარ. მადლობა. რა თქმა უნდა, მომავალი გაქვს უდიდესი და რა თქმა უნდა, ვიწყებთ ჩვენ ხმის მიცემას და მე გეუბნები პირველი ძალიან მაგარ კეის. მადლობა. მადლობა. რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან დიდი კი. მადლობა. მეც გეუბნები შენ უდიდეს ნიჭს კის. მადლობა დიდი. და მე შეუმნები ის. მადლობა ნახვამდის. გელოდები შემდეგ. ვიცი ჩემი.